terms of protection for children. The Child Rights Directive, the EU Child Rights Directive, I have seen the child rights question, the dedication of Professor Pata to enjoy all their rights and Chartul was the is making the right choice and is making an investment. Different spotlight on children and their rights. Մալուտ քաղաքտոնը սոփամ ուգասամեմիտ քաղաքտոնը քաղաքտոնը մտաբատանեբա միուսալմեբի պատպատիցեմու ելչեպս դիպլոմատեպս ხელი სუფლების წარმომადგენლებს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს ხონდელი ხონისება ეცხნება ძალიან მნიშვნელოვანი კანონპროექტის პრეზენტაციას ეს კანონპროექტი არის დაკავშირებული ჩვენი საზოგადოების ყველაზე ძვირფას წევრებთან, ბავშვებთან და ეხება მათი უფლებების დაცვას. მე მინდა გამოვიყენო შესაძლებლობა და მადლობა გადაუხადო ადამიანის უფლებათა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტს, ასევე გაეროს ბავშვთა ფონდს, ასევე თითოეულ დეპუტატს, ექსპერტებს, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს, სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს, რომლებიც იყვნენ ჩართული ამ ძალიან მნიშვნელოვანი კანონპროექტის შემუშავებაში და თავისი წვლილი შეიტანეს ამ ძალიან მნიშვნელოვან საქმეში. საქართველოში ბავშვთა უფლებების დაცვის და უფლებათა რეალიზაციის დახვეწილი მექანიზმების არარსებობის კუთხით გვაქვს ჩვენ სერიოზული გამოწვევები, როგორც ხალხთა სოფომაც აღნიშნა. ძალადობის მასშტაბები არის საკმაოდ შემაშფოთებელი ბავშვთა მიმართ, ბავშვთა შორის ძალადობის კუთხით გვაქვს ასევე მნიშვნელოვანი პრობლემები, რაც მოითხოვს ბუნებრივია ჩვენი მხრიდან დაუყოვნებლივ რეაგირებას და შესაბამის ჩარევას. ამ ყველაფერს ადასტურებს თუნდაც გასულ თვეში მომხდარი შემზარავი ტრაგედია, რომელიც სწორედ ბავშვს უკავშირდებოდა. შესაბამისად ჩვენი ამოცანა შევქნათ ისეთი სახელმწიფო პოლიტიკა და ისეთი ერთიანი სტანდარტი, რომელიც გახდება ბავშვის მხარდაჭერის და ოჯახისათვის საჯარო სივრცეში ბავშვის უფლებების დაცვის პარისაძინდარი. გარდა ამისა, დიდ პრობლემად რჩება ჩვენ საზოგადოებაში ბავშვთა სიღარიბე. ამ კუთხით მინდა აღვნიშნო, რომ ბავშვთა მიმართ ზრუნვის და სოლიდარობის მდიდარი სამართლებრივი ტრადიციები არსებობს საქართველოში. ჯერ კიდევ პირველი რესპუბლიკის დროს მიღებული 1921 წლის კონსტიტუციაში აღნიშნულია შემდეგი, რომ სახელმწიფო მიზნად ისახავს პირველდაწყებით სკოლაში უღარიბეს ბავშვებს საზრდო, ჩასაცმელ დასახვევრი და სასწავლო ნივთები უფასოდ მიეცეს. ამ მიზნის განსახორციელებლად სახელმწიფო და ადგილობრივი თვითმმართველობანი თავის შემოსავლის ერთ ნაწილს გადასდებენ ყოველწლიურად. ეს ფაქტი, ეს ნორმა მიუთითებს იმასე, თუ რამდენად დიდი ყურადღება ეთმობოდა საქართველოში ჯერ კიდევ პირველ რესპუბლიკაში ბავშვთა უფლებების დაცვას და ჩვენ უნდა გაუფრთხილდეთ ამ ტრადიციას და უნდა დავაფუძნოთ ამ ტრადიციაზე ჩვენს ბავშვებზე ზრუნვა და მათი უფლების დაცვაზე ზრუნვა. ამ სულისკვეთებით ჩვენ დღესაც, რა თქმა უნდა, ვადასტურებთ სათყოფნას, რომ არ დავიშურებთ ძალისხმევას ბავშვთა სიღარიბის პრობლემის დასაძლევად და უკვე გამთ კონკრეტულ ნაბიჯებს აღნიშნული მიმართულებით. ამ კუთხით უმნიშვნელოვანესი იყო შარშან განხორციელებული ინიციატივა, რომლითაც გამოიყო სპეციალური სოციალური დახმარება სიღარიბის ხარს მიღმა ცხოვრები ბავშვებისათვის. აღნიშნული ფონზე მნიშვნელოვანია ბავშვის უფლებების შესახებ გაეროს კონვენციის საქართველოს მიერ ნაგესრი ვალდებულებებისთვის საკანონმდებლო საფუძვლების შექმნა. სწორედ ამ ვალდებულებათა შესრულებას და ხსენებული პრობლემების გადაჭრას ემსახურება ბავშვის უფლებათა კოდექსის მიღება, რომელიც ბავშვის უფლების რეალიზაციაზე იქნება ორიენტირებული სახელმწიფოში არსებული რესურსების მაქსიმალური გამოყენებით და საჯარების შემთხვევაში ასევე საერთაშორისო პარტნიორების მხარდაჭერით. მე ჯერ არ დღევანდელი ღონისძიება მოგცემს დისკუსიის გაშლის საშუალებას ამ საკითხთან დაკავშირებით და ასევე პარლამენტის სახელით შეგვიძლია დავდოთ პირობა, რომ ბავშვთა კოდექსის პროექტის დათმობას დაეთმობა განხილვას დაეთმობა სათანადო ყურადღება, მთელი გულისხმობით მოეკიდება პარლამენტი ამ საკითხს და ეს ყველაფერი მოგცემს იმის საშუალებას, რომ ჩვენ მომავალში უკეთ ვიზრუნოთ ბავშვთა უფლებების დაცვასა და მათი უფლებების რეალიზებას. დიდი მადლობა.